საღამოშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. აქციის მეორე დღე ადმინისტრაციული შენობისი პროტესტის საკრებულოს თავმჯდომარის არჩევას მოყვა. ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარის არჩევნებში დამარცხებული კანდიდატი მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის ზეწოლებზე საუბრობს და მის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. ამერიკელი კოლეგები 13 ABC და სამაუწყებლო კომპანია გურიას უკვე მეორედ ეწვიმნენ და ურთიერთთანამშრომლობის რეჟიმში საინფორმაციო პროგრამის განახლებაზე და მრავალფეროვანებაზე მუშაობენ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობასთან აქცია მაშემდე გაიმართა, რაც საკრებულო მახალთამჯდომარედ ავთო სურგულაძე აირჩია. ადგილზე განვითარებულ მოვლენებს ჩვენი კორესპონდენტი თამთა დოლიძე მთელი დღის განმავლობაში აგვირთებოდა. აქ საპროტესტო აქცია უკვე გუშინ საღამოს შემდეგ მიმდინარეობს, როგორც შეკრებილები ამბობენ, არ დაიშლებიან მანამ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ქართული ოცნების მხარდამჭერების ერთმა ფრთამ პროტესტის ამ ფორმით გამოხატვა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც საკრებულო თავმჯდომარედ სოფელ ჭანიეთის დეპუტატი ავთო სურგულაძე აირჩია. აქციის მონაწილეები გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის კოტე შარაშენიძის გადაყენებას ითხოვენ, მას კრიმინალს უწოდებენ, ავთო სურგულაძეს კი შარაშენიძის კადრად მიიჩნევენ. ეს კაცი არის მოსული ამ რაიონის გასაძარცვა, თავის დროზე ეს იყო კრიმინალი. ჩვენი მოთხოვნა არის განგებლის გადაყენება, ჩვენი მოთხოვნა არის ავთო სურგულაძე გადადგეს. ეს იყო დადგმული, კარგად მომზადებული სპექტაკლი, ხო გამიგედა? ამ სპექტაკლის ზეწოლის ქვეშ მოვიდა ისეთი ხალხი, შემოზრომილები ბოთიშვიხტი რა, ეგე? და დღეს ღალატობს და ნაციონალების გვერდზე დადეს. ნაციონალები გვეგმუნებიან, კოჰაბიტაცია, რიცი კოჰაბიტაცია? აიგენი უნდა ვაგულავო და აქეც უნდა გოუპრავოთ კიდევ ოზურგეთში. ყველა ეს ხალხი ძველი ვინც არიან და ეს მაქინაციები, ეს კარიგებები, ეს კარგი ბიჭები, ეს რაღაცა, ეს უნდა დამთავრდეს და უნდა მოვიდეს ის ხალხი ღირსეული. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, რომ საკრებულო არჩევანი თავისი სურვილის მიხედვით გააკეთა და მას ამ პროცესთან არანაირი კავშირი არ აქვს. მე პირადად არ მონაწილეობდი ნამდვილად ამ პროცესებში, ჩვეულებრივად ეს არის საკრებულოს წევრების გადასაწყვეტი და ასე რომ აქ რა თქმა უნდა ეს კითხვები ისმება ჩვენს მიმართ, იმიტომ რომ ვიციან რომ დღეს თქვა მოქმედი გამგებელი, მოვალეობის შემსრულებელი რაღაც რაღაცეებს საკითხებს, რასაც თქვა ოზურგეთში თქვა აქტუალური პრობლემები არის, თქვა ჩემს ირგვლივ ტრიალებს ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე გაუჩნდა კითხვები იმ ადამიანებს, ვისაც თქვა უნდოდა რომ გასულიყო ბატონი დიმა გურგელი. კარუპიკი გამგეობის შენობის წინ უკვე წუხელ საღამოს შემდეგ არის გაშლილი. როგორც შეკრებელები ამბობენ, ისინი ჯერჯერობით მცირე რაოდენობით არიან წარმოდგენილნი, რადგან ცდილობენ, რომ შენობაში მიმდინარე მუშა პროცესს ხელი არ შეუშალონ, თუმცა საჭიროების შემთხვევაში მათივე განცხადებით აქციის მასშტაბები გაიზრდება. შეგახსენებთ, რომ გუშინ გამართულ საკრებულოს ხდომაზე ხმები ასე გადანაწილდა. 20 ხმა სოფელ ჭანიეთის დეპუტატმა ავთო სურგულაძე მიიღო. 8 დეპუტატმა ხარდაჭერა ქართული ოცნების კანდიდატს დიმიტრი კვერღელიძეს გამოუცხადა. ბათილად იქნა ცნობილი 5 ბიულეტენი. 2 დეპუტატმა კი არჩევანის დაფიქსირებისგან თავი შეიკავა. ახალი თავმჯდომარის არჩევას და არჩევის კომპეტენტურად ჩატარებას თავისუფალი დემოკრატების წევრმა დიმიტრი კვერღელიძემ პრესკონფერენცია მიუძღვნა. შეხვედრაზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის კოტე შარაშენიძის კოალიციიდან გარიცხვის საკითხიც იქნა დაყენებული. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართული შეხვედრა თავისუფალი დემოკრატების ოზურგეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელებმა დიმიტრი კვერღელიძემ საკრებულოს ახალი თავმჯდომარის გუშინდელ არჩევნებს მიუძღვნა. შეხვედრას კოალიციაში შემავალი პარტიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დიმიტრი კვერღელიძემ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის კოტე შარაშენიძის პასუხისმგებლობის საკითხი ეჭქვეშ დააყენა. ხოლმე კეთებისთვის შევეგებეთ კოალიცია, რომ მიმართოთ პარტია ქართულ ოცნებას, რომ განიხილონ კოტე შარაშენიძის პასუხისმგებლობის საკითხი. რამდენად ის სწორად მოიცა, რამდენად დააკმაყოფილა კოალიციური რეჟიმი, რამდენად გაითვალისწინა კოალიციის პოლიტიკა, იმიტომ რომ მან ფაქტიურად კოალიციის მიერ ხალაჭელი კანდიდატს ხელი შეუშალა, რომ გამხდარიყო საკრებულოს თავმჯდომარე. პირიქით, მე მგონი მეტიც, მან როგორც გამგებელმაც კი გადააჭაფა თავმჯდომარეს, უხეშად ერეოდა საკრებულოს საქმიანობაში, ზემოქმედთა დეპუტატებზე, რომ მიღებულიყო კოალიციის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ კოტე შარაშენიძეს გავესაუბრეთ, რაზეც მან თავისი აზრი დააფიქსირა. კოალიციის სახელით საუბრობს ბატონი დიმა, მას აქვს სტატუსი პარტიის, თქვა თავისუფალი დემოკრატებით და ასე რომ მას ნამდვილად არ გააჩნია არანაირი უფლება იმისა და თქმის უფლებაც არ აქვს, რომ მე ვიმემ გამრიცხოს
ჩვენ პოლიტიკურ საბჭოს აქვს თავისი თვაც წესდება ჩვენი პარტიის შინაგანა წესები და ასე რომ მე ნებისმიერ სიტუაციაში ჩემი პარტიის წინაშე ვარ პირნათელი. მედია პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში სამაუწყებლო კომპანია გურიას ამერიკული ტელევიზიის 13 ABC-ის თანამშრომლები თავიანთ გამოცდილებას ერთი კვირის განმავლობაში გაუზიარებენ. დღეს პირველი ნაბიჯი გადაიდგა. საინფორმაციო პროგრამა განახლებული შეფუთვის წარს დგა. უკვე მეორედ საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამა GMP-ის ფარგლებში სამაუწყებლო კომპანია გურიას ოჰაიო შტატის ქალაქ ტოლედოდან რეგიონალური ტელევიზიის 13 ABC-ის თანამშრომლები სტუმრობენ. სტუმრები პირველი ვიზიტის შემდეგ მაყოფილი დარჩნენ იმ ცვლილებებით, რაც სიუჟეტების მრავალფეროვნებაში გამოიხატება. ამჯერად მეორე ვიზიტის ფარგლებში ტელევიზიის თანამშრომლებს საკუთარი გამოცდილება გრაფიკულ შეფუთვაზე და საინფორმაციო გამოშვების მრავალფეროვნებაზე გაუზიარეს. გადაიდგა პირველი ნაბიჯი, საინფორმაციო გამოშვება ახალი შეფუთვით წარსდგება მაყურებლის წინაშე. ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ ტელევიზიას და ჩვენ გაოცებული ვართ თქვენთან მომუშავე ადამიანების ეფექტურობით, ცოდნით და უნარებით ასრულებენ იმ საქმეს, რასაც ჩვენ რეკომენდაციას უწევთ თუ თავაზობთ. ამჯერად ჩვენ ამ ვიზიტზე ვმუშაობთ გრაფიკულ შეფუთვაზე. Ჩვენ გვინდა რომ შეფუთვა არამხოლოდ სასიამოვნო იყოს თვალისთვის, არამედ ინფორმაციულით. მაგალითად გვინდა რომ საინფორმაციო გამოშვება იყოს მრავალფეროვნად შეფუთული თავის ტიტრებით, გრაფიკული გამოსახულებებით, სადაც დამატებითი ინფორმაცია მაყურებლისთვის, სასარგებლო ინფორმაცია იქნება წარმოჩენილი და ხაზგასმული. არაჩვეულებრივი ტელევიზია გაქვთ. დიდი პატივია ჩემთვის რომ დღეს აქ ვიმყოფები და შემიძლია ჩემი გამოცდილება გაუზიარო გურიის ტელევიზიის თანამშრომლებს. ფიქრობ ძალიან ბევრ შემატებს ის შეფუთვა, რაც ჩვენ ჩამოვიტანეთ და რა კუთხითაც მივდივართ. ამ ვიზიტის ფარგლებში მინდა აღვნიშნო, რომ არაჩვეულებრივი ხალხია თანამშრომლობისთვის. პარტნიორი ტელევიზია მომავალშიც აპირებს თანამშრომლობას გურიის ტელევიზიასთან. ოჯახური ზალადობის მსხვერპლთა სარეაბილიტაციო ცენტრის ორგანიზებით მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის პედაგოგებისთვის მრგვალი მაგიდა გაიმართა. ოჯახური ძალადობის მსხვერპლთა ოზურგეთის სარეაბილიტაციო ცენტრში მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების დაწყებითი კლასის პედაგოგებისათვის მრგვალი მაგიდა თემაზე ბავშვი და ჯანსაღი გარემო გაიმართა. დისკუსიაზე პედაგოგებმა იმ ძირითად საჭიროებებზე ისაუბრეს, რაც მათი საქმიანობისთვის უმთავრეს პირობას წარმოადგენს. აღნიშნული საკითხი, როგორც ოჯახური ძალადობის მსხვერპლ ბავშვთა და მოზარდთან პედაგოგის ურთიერთობას, ასევე ინკლუზიური განათლების მეთოდებსა და ფსიქოლოგთა მიერ მასწავლებლების გადამზადების აუცილებლობას ცილებლობას შეეხო. საუბარი არის სწორედ იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რა პრობლემებით სკოლაში აი მოსწავლეებს ექნებათ, არის როგორც აქ პედაგოგები საუბრობენ, მათთვის ყველაზე დიდ სირთულეს ქმნის სწორედ ის, რომ სკოლაში არ არის ფსიქოლოგი. ჩვენ ვცდილობთ, რომ მოხდეს ამ პრობლემების თავმოყრა და შემდეგ კონკრეტულ და კომპეტენტურ ორგანოებს მივაწოდოთ ჩვენი მხრიდან შემუშავებული რეკომენდაციები. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ბაზაზე არსებულმა თეატრალურმა სტუდიამ სპექტაკლი გამართა. პატარა მსახიობებმა თეატრალური კოსტუმები ოსტატურად მოირგეს და მაყურებელს საინტერესო სანახაობა აჩვენეს. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ბაზაზე არსებული ბავშვთა თეატრალური სტუდიის პეპილოტას მოსწავლეებმა მწერალ ოტია იოსელიანის ხელის გულისტოლას ღაპრების მიხედვით სპექტაკლი „ბრძანებელი თვლებს“ დამსწრე საზოგადოებას აჩვენა. ლამაზ სასცენო კოსტიუმებში გამოწყობილმა ბავშვებმა მასპინძლობა ტყეში გაგვიწიეს და სხვადასხვა ცხოველისა და ფრინველის როლი მოხდენილად მოირგეს. ზოგიერთისთვის განსახიერებული როლი საყვარელ ფრინველთან ასოცირდებოდა, ზოგისთვის კი ის დადებითი და მანკიერი მხარე იყო მოსაწონი, რომელიც შესრულებული გმირისთვის იყო დამახასიათებელი. რომ ბეჰემოთს უნდა მშვენიერება გადაარჩინოს. ვითამაშე ჩიტი და თაგო. და ყველაზე უფრო მომეწონა ჩიტი. ყველაზე საყვარელი ფრინველი. პატარა მსახიობებმა მაყურებლის დიდი მოწონება დაიმსახურა, რაც ხანგრძლივ აპლოდისმენტებში გამოიხატა. ძალიან დადებითი ემოციები დავიტვირთე სპექტაკლის მერე, რომ არ მგონია ემოცია შემეცვალოს. ძალიან საინტერესო სპექტაკლი იყო, ბავშვები ძალიან კარგად თამაშობდნენ და მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ამ ბავშვებმა მე დღეს ძალიან სასიამოვნო დღე მაჩუკა. ერთ მომენტონა სპექტაკლი და ბავშვებიც მართლა არაჩვეულებრივად თამაშობდნენ, პატარა ბავშვები ისეთ თემებზე საუბრობდნენ. დღეს დიდებისთვის, ასე ვთქვათ, შემეცნებითი შეიძლება და ყოფილიყო ეს თემები. ძალიან დადებითი ემოციებით ვარ დამუხტული და მართლა საოცარი ბავშვები არიან და სპექტაკლი ძალიან კარგია.
სპექტაკლის საქველმოქმედო ხასიათის იყო და შემოსული თანხა ანასეულის ხანდასმულთა სახლის ბენეფიციარებს მოხდა. ოლიმპიური დღე, როგორც საერთაშორისო მასშტაბის სპორტული დღესასწაული, ოზურგეთში ტრადიციული მარათონით გაიხსნა და სხვადასხვა აქტივობებით გაგრძელდა. ოლიმპიური დღე, როგორც საერთაშორისო მასშტაბის სპორტული დღესასწაული, ოზურგეთში ტრადიციული მარათონით გაიხსნა. 2 კილომეტრამ დისტანციაზე გარბენში მონაწილეობა ყველა მსურველმა სიმბოლური მაისურებითა და კეპებით მიიღო. ტრადიციულ მარათონში გამარჯვება ვაჟებში გიორგი კუჭაშვილს, არიელ დოლიძეს და სერგო ხანჩალიანს ერგოთ. გოგონებში წარმატების მოპოვება კი ელენე ტოლსტოვამ, თია კალატოზმა და მარი კალიძემ შეძლეს. გამარჯვებულებს თასები და სიგელები გადაეცათ. ძალიან მიხარია, რომ მივიღეთ დღეს მარათონში და ავიღე პირველი ადგილი გოგონებში. მადლობას უხდი ოლიმპიურ კომიტეტს. ოლიმპიური დღის აღნიშვნა კულტურისა და დასვენების პარკში გაგრძელდა, სადაც ნომრებით მასოქში, სპარინგი, კუნფუ, კარატე და მრავალი სხვა საჩვენებელი პროგრამა ოზურგეთის სპორტ სკოლასთან არსებულმა ტაეკვანდოს სკოლამ წარმოადგინა. ჩვენ ვერთებით ამ დღეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ ტაიკვანდო ერთადერთი სახეობაა აღმოსავლეთ ორთაბრძოლებიდან, რომელიც არის ოლიმპიური სახეობა. ესეთი ფართო ღონისძიებები ძალიან კარგია, ძალიან ლამაზია და რომ მოსახლეობა და ბავშვები და მომავალი თაობა ჩაერთოს სპორტში და მეტი ადამიანი მოვიზიდოთ და მოუწვიდოთ ქუჩას. სპორტის სახეობებს მალე ქართული ჭიდაობაც შეუერთდა და ფალავნებმა რამდენიმე წონით კატეგორიაში ოლიმპიური დღე საკუთარი გამარჯვებით აღნიშნეს. ოლიმპიური დღის აღსანიშნავად კულტურისა და დასვენების პარკს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სარეაბილიტაციო ცენტრის ბენეფიციარები სტუმრობდნენ. ჩვენი ბავშვები მონაწილეობენ ამ ომაში, ჭადრაკშიც მონაწილეობენ და კლავჭით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენც ჩავხვდნენ ამ ჩართულობაში, ამ ღონისძიებაში, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არ არიან გარიყულები და ერთიანი გუნდი ვართ და ერთად ავარ. ჯანსაღ სხეულში ჯანსაღის სულია. ეს არის ჩვენი მთავარი დევიზი და ასევე როგორც ოზურგეთში, ასევე ლანჩხუთი და ჩოხატაურში აღინიშნება დღევანდელი დღე და მთელი საქართველოს მასშტაბით და იმედი გვაქვს მომავალ წელს უფრო და უფრო დაიხვეწება და უფრო სერიოზულ დონეზე მიიღებს დღევანდელი დღე. ახლა ჩვენს ეთერში ამედის პროგნოზი ზრუა, რომელსაც ნათია მუქერია გაგაცნობთ. გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ხვალ ოზურგეთში მოსალოდნელი არის მზიანი ამინდი. ჰავის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება დღისით 30 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 16, იქონებს აღმოსავლეთის თბილი ჰაერის მასა. მზიანი ამინდი არის სხვადასხვის ნავარაუდები, ასევე ლანჩხუთშიც ჰავის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 16-30 გრადუსი, იქნება ცვალებადი მიმართულების ქარი და ჩოხატაურში სინოპტიკოსები ხვალ ვარაუდებენ, ასევე მზიანი ამინდი არის ტემპერატურა აქ გაჩნდება 29 გრადუსამდე, მინიმალური კი იქნება 17 გრადუსი და იქნება სამხრეთიდან აღმოსავლეთისკენ მომავალი ჰაერის მასა. ეს გახლავთ რეგიონში მოსალოდნელი ამინდის პროგნოზი, მეტეოროლოგიური გემშთაბები თქმა მოყოლებისთვის. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგაცნოთ. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ხვალ ამ რეგიონში ვდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.